მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენს წინაშია ოშო ძენ ტარო და ჩვენ უნდა გავშალოთ ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე, ის რაც უნდა იცოდეთ. ესე იგი, ვეკითხეთ ოშო ძენ ტაროს ინფორმაციას, რომელიც შეიძლება წუთი წუთზე მოხდეს. Რა მოიჩქარის თქვენკენ? Რა მოიჩქარის? აბა ვნახოთ. Რას უნდა ელოდოთ? Წუთი წუთზე, დღე დღეზე, რა შეიძლება მოხდეს? აბა ვნახოთ. Დღეს საერთოდ რას ელოდებით? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Ბოლოს შედგება ესეთი პროგრამა და მოგაწოდებთ იმ პროგრამას. Ესე იგი, რას უნდა ელოდოთ? Რა მოიჩქარის თქვენკენ, თქვენ ცხოვრებაში? Როგორ გხედავთ ეხლა? Ნახოთ აბა, ეხლა როგორ გხედავთ? Ეხლა როგორ გხედავთ, ნახეთ. თქვენ რაღაცას აცნობიერებთ, რასაც ამდენხანს ვერ ხედავდით, თქვენ ეხლა ამჩნევთ რაღაც თქვენს ურთიერთობაში, თქვენს ცხოვრებაში. ამდენხანს იყო ეს ინფორმაცია რაღაც თითქოს დაფარული, თითქოს ეხლა თვალი აგეხილათ. Da, დაინახეთ, რომ ილუზიის მიღმა იყავით, ილუზიებში, ასე ვთქვათ. თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი იწყება. Ახალი ციკლი. Ნერვიულობთ. Ნერვიულობთ რაღაცასთან დაკავშირებით. Შფოთვები გაქვთ ესეთი, მოუსვენრობა გაქვთ, რომ ისე არ მიდის საქმე, როგორც თქვენ გინდათ. Მაგრამ თქვენ ხომ იცით, რომ თავარია ჯანმრთელად ვიყოთ, კარგად ვიყოთ და ყველაფრიდან არსებობს გამოსავალი. Ეს უნდა გახსოვდეთ. Და არის კიდევაც გამოსავალი. Რვიანი აქ ჩანს რაღაცა სიტუაციასთან პირისპირ დადგომა, პირისპირ შეხვედრა, საუბრები, დიალოგი, რაღაც სიტუაციის გარკვევა. თქვენი სიმამაცე ჩანს აქ, თქვენი გაბედულობა ჩანს, გამბედაობა, ასე ვთქვათ. Და აი ამ გამბედაობით ძალიან ბევრს მოიგებთ. Თქვენ თავს ეკითხებით, რა ვქნა, ეს გამოიღებს თუ არა ნაყოფს? კი თუ არა, კი თუ არა, კი თუ არა, აბა ვნახოთ, კი თუ არა, პერსპექტივა. პერსპექტივა. თქვენ ცხოვრებაში დგება სიტუაცია, როცა აი რაღაც თავს აღწევთ, რაღაც თითქოს ერთფეროვნებას, თითქოს რაღაცა გაუგებრობას. Და აი ამდენ ხანს იცით, რაღაც ილუზიაში იმყოფებოდით, ილუზიაში ამჯობინებდით ცხოვრებას და ეხლა ყველაფერი უფრო სხვანაირად იქნება. Შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენს წინაშე ცხოვრება გადაიშლება მთელი თავისი პალიტრით, მთელი თავისი კარგი შესაძლებლობებით. თითქოს თქვენ ამას იმსახურებთ. სამყარო თქვენს გვერდით არის, თქვენთვის. Და გიგზავნით ყველაფერს კარგს. Აბა სიტუაცია. აი კი ბატონო, ნახეთ, აი აქ ჩანს თქვენი სულის წრთობა. თქვენი ანგელოზი ძალიან ჯიუტად მიემართებით წინ, როგორც იცით, როგორც ძალიან მიზანდასახული ადამიანი ხართ, ძალიან ამბიციური ადამიანი ხართ, რასაც იტყვით იმას ასრულებთ. Და ცოტა იყოს არ უგდებთ ყურს თქვენს ფარველ ანგელოზებს. Აი ეს არ უნდა გააკეთოთ. შინაგან ხმას უნდა მიაქციოთ ყურადღება. იცით როგორ არის? აი დაუშვათ თქვენსავ შეეკითხეთ. Მე რომ ამ სიტუაციაში შევდგა ფეხი. თქვენსავ შეეკითხებით ჩუმად. Მე რომ ამ სიტუაციაში შევიდე. Როგორ ვიგრძნობ თავს? Და წარმოიდგინეთ, დახუჭეთ თვალები და წარმოიდგინეთ ის სიტუაცია, ხო? ყველანაირად. Мере შემდეგ იმისი ნაბიჯები, შემდგომი ნაბიჯები, როგორ შეიძლება განვითარდეს ეს სიტუაცია, ხო? აუცილებლად თქვენი შინაგანი ხმა გეტყვით, ან კის, ან არას. ან შეგაჩერებთ, ან მიგიშვებთ. გესმით? Аი ამ შინაგან ხმას მიაქციეთ ყურადღება. Თუ თქვენი შინაგანი ხმა გეტყვით, რომ შეიკავე თავი, უნდა შეიკავოთ თავი. Თუ გაგიშვებთ, მაშინ შეგიძლიათ თავისუფლად იმოქმედოთ. Უბრალოდ საკუთარ ხმა საკუთარ ინტუიციას უნდა მიაქციოთ ყურადღება და ეს უნდა ისწავლოთ. Შემდეგ სიტუაცია, რომელსაც თქვენ ელოდებით, აბა ვნახოთ. სიტუაცია, რომელსაც ელოდებით, შეიძლება ითქვას, რომ თქვენ
elodebit situațias, romelic, tu ești zamsa hurebulat, moi povet, da, tu ești imsa hurebulat amas, ai am ședex. Da, ești de ghi, aris, micit rogori, alenele, tu ești cu isas avlebeli, arăți, are ședex în audilat arăți. Ai mehla gaciunept, abam nahot, și vei ghit hot oșotin daros, ședex, rogor hetas, ședex. Ședegi, romelic muahtens, tkvenic horebis gasup tavebas, uarhopiti, elaprisagan, elaprisagan, tkvenic horeba jitleba, ahali etapi, ahali etapi. Gasup tavebahteba rugurc biovelis doneze, a se o pizicuris heulis doneze. Verget uitrom, es gasup tavebah, ikneba zalian, aiseti, subukit, tkvenic, gada satanat, magram hirs. Am gasup tavebis mere, vnahutaba, ramugelot, ragelodebat, ragelodebat, tkveni, iceta ganahleba, hteba, ganahleba, biovelis doneze, energeticul doneze, da, vnahutaba, tkveni, armat e bebi, vnahut, armat e bebi, nahet, rogori, da balanseba, hteba, energeticul, da balanseba, energievis, es, pala persia isaheba. Cariera, business, finanțe, și era doctor Tobașic, ai să heba, es. Și gândesc că scrie note și ei nahotez informații. Titoul Argani, și ei ceas unicalor informații. Deci are Edgar programa. Modite hlașeve, că tot razedat, zirita dat sau brot. Tu, ristri sunt dai pot comzat. Ramuici care este crenken. Ai șelbăți utițuțe, șelbăți retreze. Ert cuirași, da, se șemdec. Magram, upro ai ramoici care sunt, ramodis. Ra energeticul velzga de hart. Odit cerșeve, că tot cu ani energeticul veli. Rugor hedau, cu ani energeticul velz. Rugor veli, gaut. Veli, romelic arziseti, ასე ვთქვათ, დალხენილია. Არც ისეთი დალხენილი. Აქ ჩანს ფიზიკური და სულიერი განცდები. Აი ნახე, ფიზიკური და სულიერი განცდები, რომელიც საჭიროებს მოვლას, მოფერებას, განკურნებას, გესმით, განკურნებას, სიმშვიდეს. სიმშვიდეს მოითხოვს თქვენი ორგანიზმი. Აბა ვნახოთ, რა მოიჩქარის? Რა მოიჩქარის? Ჯერ მე ვნახავ, თავისუფლებას მივცემ. Moișcari situația, romelzedat, auțilbat un adapi crtet. Auțilbat un adapi crtet, șeliba, ragat si se timp stari nabici gadat gat. Amitom la nerat ați undat onet. Tkoi rogore lodebit am situația. Rogore lodebit nahet. Minda litra tot cu amrzenia damiani, abzan de vitrasat zahan vam boptizuzat și nagan hmas usment, și nagan intuiția. Tkoi gagut gargi intuiția. Raz mogitant es, ai raz moicari stkvengen, raz mogitant, abav nahot es sota ertkvari stresia, abav nahot rogori stresia es sasiharulo tu sevdiani, abav nahot metviton nahav djer, stresia, romelic sota arikos dagabnevt. Ragața caos șegi cumnit gonebași, da aricit rogor moicțet. Ai, e hlăki șemițlia, gaciuenu tamamat stresi, romelic, ahali hedva, ahal hedva zga moicu, ești cuenși, ragați ahle burat, da in ahalt situațias, da, razați akamde, rogorți akamde, tchovrobdit, ho, ai, tkven moisurvept, tkveni nebaiknebat, tkveni survili, rom, ahle burik zid ganakzot, tchovreba. Nahod gamartleba, tkven tshovreba, shirogor hteba, gamartleba. Tkveni shesatsreblobebi aris zalyan didi. Zalyan didi. Tavaria chkvianurat gamoiqenut es shesatsreblobebi. Art zalyan magla araprindet, kho, tsarmatebis mopovebis shemtkhovashi. Ar da gavitsqdet, rom rats upro magla aprindebit, mere sheiliba dagarkot es zomis zomierebis shegrtsneba da ukan dabrunebaze da tsunda ipikrot. Iknep dacă ho, poezia. Amitom zomiereba, oela perșit, armate bași.
და ყველაფერში სამყაროს უყარს ზომიერება. ზომიერების კანონი, დაუწერელი კანონი. Ეს არ უნდა დაგავიწყდეთ. Ვნახოთ, რას გიმზადებთ მომავალი. Მომავალი რას გიმზადებთ? Მოგიწოდებთ, რომ იყოთ ფრთხილად, ცოტა ისეთი ადამიანების მიმართ, რომლებიც ამზადებენ ერთგვარ რაღაც ხაფანგს თქვენს მიმართ. Შეიძლება მამაკაცის სახით გამოჩნდეს პიროვნება, რომელიც გეტყვით, რომ მე შენი ერთგული ვარ, მომყევი მე შენთვის ყველაფერი კარგი მინდა, ძალიან ისეთი ლამაზი მშვიდი სახით გეუბნებათ ამას, მაგრამ გულის სიღრმეში სულ სხვას ფიქრობს. Აი ამ ნიუანსებში იყავით ფრთხილად. Თქვენი ჰარმონიული სიტუაცია ჩანს, თქვენი მოტყუება არც ისეთი ადვილი არ არის, შეიძლება ეს იყო წარსულში უკვე, მაგრამ თქვენ ეხლა თავს გრძნობთ ძალიან კარგად, ძალიან ჰარმონიზირებულად სამყაროსთან, თქვენ წარმატება გელოდებათ. დიდი წარმატება გელოდებათ თქვენ. Ესე იგი, რაც შეეხება ამ ადამიანს, აი ამ პოლიტიკო, თქვენ ერთგვარ პოლიტიკას რომ ატარებს თქვენთან, ხო? Თავის აზრებს გახვევთ თავს. თავის აზრებს. Უნდა რომ ისე მოიქცეთ, როგორც მას სურს. აი ეს აკონტროლეთ. Უნდა რომ რაღაც თავისი მიმართულებით წაგეყვანოთ. Ამ დროს თქვენ ძალიან კარგი აზროვნება გაქვთ თქვენი. Მინდა გითხრათ, თქვენ არ გჭირდებათ აი ასეთი ადამიანის აზრები, რომელიც უფრო თავის თავზე ფიქრობს. ნახოთ ახლა მომავალს როგორ ხედავს უშოცენტა რომ. აი ნახეთ როგორ ხედავს. Როგორ ხედავს, იცით რა არის? Მეთან გარიდებთ ამ არკანებს და ჯერ მე ვნახულობ, იმიტომ რომ მინდა რომ კარგი ინფორმაცია მოგაწოდოთ და არ დაპროგრამდეთ. Აი ნახეთ როგორი კარგი მომავალი გელოდებათ. თანამონაწილეობა, მეგობრული კონტაქტურობა, სამყაროს თანადგომა, ენერგიები, ოთხიანი, დაბალანსებული ენერგიები გაქვთ. თქვენი წარმატება. თქვენს წარმატებას როგორ ხედავს? Თქვენს წარმატებას. Თქვენ წარმატებული ადამიანი იქნებით, ნახეთ. Სამყარო თქვენს გვერდით არის. ეს არ დაგავიწყდეთ. სამყაროს უყარხართ თქვენ. სამყარო ზრუნავს თქვენზე. აი ეს ჩაიბეჭდეთ თავში. თქვენს თავს უთხარით, სამყაროს უყვარ ვარ მე. სამყარო ზრუნავს ჩემზე. Ეს არა მარტო თქვენ ვიზიტას თქვათ, რეზონირდა ეს ინფორმაცია, არამედ ყველას გეუბნებით. ეს არის ერთგვარი აფირმაცია სასარგებლო ძალიან. Და შეიძლება იყოს ლოცვის ტოლფასი. აფირმაცია, რომელიც დღეში რამდენჯერმე გაიმეორეთ, როცა გაგახსენდებათ. სამყაროს ზრუნავს ჩემზე. სამყაროს ვუყვარ ვარ, სამყაროს ზრუნავს ჩემზე. სამყარო მას უდგმულებს, სამყარო მაძლევს ენერგიას. სამყარო მაძლევს ყველანაირ სიკეთეს, სამყარო მაძლევს ჯანმრთელობას და ასე შემდეგ. ვისაც რა პრობლემა აქვს, ხო? აი იმაზე უნდა თქვა ის დაუკავშირეთ აი ამ ფორმულას. სამყაროს ვუყვარ ვარ მე. სამყარო მაძლევს წარმატებას. აი ეს აფირმაციები ჩამოწერეთ და გაიმეორეთ დღეში რამდენჯერმე. და ბოლოს, რა მოიჩქარის წუთი წუთზე? ჯერ მე ვნახავ თქვენი ნებართვით. Სასწაული გადასარევი არ განიამოვიდა თქვენთვის. Რა მოიჩქარის წუთი წუთზე? ეს არის სიუხვე. სიუხვე, მადლი, სამყაროდან მადლი. დიდი მადლი, ყველანაირად, ყველა სფეროში გამართლება. გამართლება ყველა სფეროში, ხალხო. რა კარგია, როცა აი ამ შეკითხვაზე აი ასეთი ძვირფასი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. მე ყოველთვის მიხარია, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის და ვიცი, რომ თქვენც გიხარიათ. ეს არის კმაყოფილება და სხვათაშორის ისეთი ადამიანი, აი ეს. ისეთი ადამიანი, რომელსაც ხიბლი არ ახასიათებს. ამ ადამიანს გამოუცდა ყველაფერი. ცუდი, ცუდზე ცუდი, კარგი, კარგზე კარგი, მაგრამ ხიბლში არასოდეს არ ჩავარდნილა და არის გაწონასწორებული. სწორედ აი ასეთი ადამიანი მიაღწევს ძალიან ბევრ ამეს, რომელიც წარმატებულია და თან თავმდაბალიც არის. ხო გესმით, რასაც ვამბობ? თავმდაბალი, წარმატებული ადამიანი. ასეთ ადამიანს ყოველთვის ექნება და ექნება სამყარო, ყოველთვის მიაწვდის მას მადლს, წარმატებას, მეტ და მეტ სიკეთეებს.
ამიტომ გეუბნებით რომ თქვენი შესაძლებლობები რომელიც აი აქ გამოჩნდა აი ნახეთ თქვენი შესაძლებლობები არის ძალიან მაღალი. Უბრალოდ არ დაგავიწყდეთ რომ ძალიან მაღლა არაფრინდეთ. Ზომიერება დაიცავით. Ზომიერება მიღწეულ წარმატებას სჭირდება ზომიერება. Ai ceti informații ai o ce mu carge bom, nahetra carge. Acedan și emitulia am din miarcani am o varcio, făcut sub programa, ai ceti italian cargea, ai ceti italian cargea, ai cal cal ke gaciu nept, te șegizlia da scrinot, da meditație chat arot ai am arganepse. Ciao, urmăvdit, da, verdit, titol argans, nahetram, ce e mirirea sila mazia. Ciao, urmăvdit, am și nas, rasat schetat, ho, ai sari magaltet pe dinere, bai, ai scosmosidan, sam arodan gadmudis madli, adamianze. E sarit armatebis, da, delfinebi, e sarit armatebis informație. Is șuachide, e sugotit, hai, e sarit buda, kmakopili, magram arahibu și ceavarnili. Pirikit samqarostan harmoniashi mqopi. Es ki harmoniashi mqopi samqaros energieptan. Ai sami argani da kidev gachvenet shemdeg sams. Ai esets. Magram tsina sami jobda. Ai esets nakhet samqaros tanadgoma rogori gakt. Ეს კიდე ახალი ხედვა და ბედნიერება, ვარსკვლავები საერთოდ ბედნიერებას ნიშნავს ტაროში. Და აქ კი შინაგანი ხმა. Შინაგანი ხმა და აგრეთვე ფიქრი. Ну, ფიქრის გარეშე ხო არ შეიძლება. Უნდა ვიფიქროთ, აბარა, მერტმარისთვის მოგცა გონება. Ნაბიჯი არ გადადგათ ისე, რომ არ გათვალოთ. Წალქოშა დინებები და ასე შემდეგ. Აი ეს ორი programa ასე ვთქვათ სამ-სამი არგანით შედგენილი და სკრინეთ შეინახეთ ვინც ვერ მოასწრო გადაახვიეთ ვიდეო და სკრინეთ და შეინახეთ მობილურებში რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს აი მოსალოდნელ სიტუაციას და მიმართებაში რასაც ელოდებით თქვენ აი წუთი წუთზე შეიძლება დღეს შეიძლება ხვალ აი ეს იყო ესე იგი ოშო ძენ ტაროსგან ინფორმაცია და ვისაუბრეთ ასე თემაზე. Რაც უნდა იცოდეთ, რაც უნდა მოხდეს წუთი წუთზე. Რაც მოიჩქარის თქვენკენ. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. Ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს მიმართ. თქვენთვისაც აუცილებელია, როგორც აი ამ შვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Და ჩემთვისაც რა თქმა უნდა, სამოტივაციოდ რომ განვაგრძო მუშაობა თქვენთვის, თქვენს გასახარად. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც წერია ვიდეოს ქვემოთაც და იქ არის მითითებული აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოზარი საშუალებით. 599577343. 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. Თქვენთვის გაიშლება ვიდეოს არის საშუალებით ტარო და თქვენ გეცოდინებათ თქვენსავე შეკითხვებზე თქვენსავე შერჩეულ თემატიკაზე თქვენ მიიღებთ ინფორმაციას თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა ბედნიერება კარგატყოფნა და ღვთის ფარველობა ბედნიერი დღეები ქონოდეთ ჩემო კარგებო მომავალ შეხვედრამდე